ნაინანინა ნანინა ნაინანინა ნანინა ნანინინა. შენზე კარგი ბიძა ვისყავს? ყავს ვინმე შენზე კარგი ბიძა? ყავს? ოი, არც იტყვის, ესე იგი რა სიტყვა თუნდაც ბავშვი თან არც იტყვის, თან არც შეგაქებს და არაფერს არ იტყვის, იმიტომ რომ დამაღიზიანოს. შენ თვითონ ბერავს სათამაშოს აი ამ ბამბებით, უყურე? მოდი, აი ესე ნახე. დაიჭირი აქ ნუ კიდე კარგად რო არ გამოვიდეს ბამბა და პედალი გვაქვს აქ. ვაჭერთ და პედი და პედი. აი ესე. გასუქე. გასუქე. აკია, აკია. მოასუქე. მოვასუქეთ წამში და ხელათში. ეხლა იცი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ჩვენ ეხლა ნახე აქ რა გვაქვს. ესეც ხო ადამიანია თუ ვინც არის, ესეც ხო არსებობს. ამათაც ხო უნდა გქონდეს გული. ხო. ეხლა ამას გული ჩავუდოთ. რომ გულის წინ მაქვს. იცი? ეხლა ჩვენ ჩავწეროთ ხმა რაც გვინდა, რომ როცა დავაწვევით მუცელზე კუჭნაწლავზე ამოიღოს ამოღერღოს ხმა და ეხლა უყურე ჩავწეროთ ერთად აბა. ღმერთმა დაგლოცოთ ყველა, უფალი გფარავდეთ. ღმერთმა დაგლოცოთ ყველა, უფალი გფარავდეთ. აჰა, ჩავდოთ და ესე რომ დააწვევი ხოლმე დალოცვილი იქნები. რა ამაზე კაი რამე არის? აბა აქ დააჭირე ხელი. აი აქ დააჭირე ხელი აქ. ხო. აუ რა მაგარია, რა დავარქვათ ამას? ღორი? ხო. მოდი სხვა რამე ჯობია. ტიგრანა ანთ მიშა. ტიგრანა ანთ მიშა. სო, ტიგრანა ანთ მიშა ჩვენია. მოდი შევავსოთ. შევარჩიოთ ფერები. მითხარი შენი სახელი? მარიამ ქოქიაშვილი. სერტიფიკატიც უნდა გადმოგვცენ ახლა. აბა გამოართვი. რა მოუხდება ჩვენს მეგობარს? ჩვენს მეგობარს რა მოუხდება? მიშა. აი მიშას ჩავაცვათ, მოდი, აი ეს. რა. ნახე? არა. ჩავაცვით და დავახურეთ ჩვენ ტიგრანანთ მიშას. რაღაცნაირად მიშას ესეთი ტანის ამოსი უხდება ჩემი აზრით. აბა ვაცეკვათ. ინა ინა ნინა ნანინა ნაინა ნინა ნანინა ნაინინა ნინინა ნინა ნაინა ნინა ნანინა ნაინა ნინა ნანინა. დედა.